ზოგადად ეხლა თუ შევხედავთ წინა წლებს და გადავხედავთ რა ხდება დღეს, რა თქმა უნდა, წლების მატების გათვალისწინებით რაღაცები იცვლება უკეთესობისკენ, თუმცა ეს პროცესი უბრალოდ არის იმდენად ნელი და იმდენად მცირე ხოლმე ლოკალურად განსაზღვრული, რომ საერთო სურათ დიდად ვერ ცვლის. ზოგადი პრობლემაა, რომ პოლიტიკურ პარტიებს პროგრამები არ აქვს საარჩევნო დღემდე და არ ავცელებენ ამას მასიურად, რომ საზოგადოება საქმის კურსში იყოს თუ რას კონკრეტული პოლიტიკური სუბიექტი რას გთავაზობს ჩვენ. და მეორე, ადაპტირებული ფორმით არაა საერთოდ. დაახლოებით 10-15%-ამდეა საერთო მოსახლეობის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანები და არ არის ცოტა რიცხვი, რა თქმა უნდა, და ამასაც უნდა მიექცეს ყურადღება. მაგრამ მეორე საკითხია, რამდენად სწორად ხედავენ ამ საკითხს და რას გთავაზობენ, ხო? არჩევნებში მონაწილეობა, რა თქმა უნდა, კონსტიტუციით განსაზღვრული გვაქვს ყველას და გვაქვს უფლება, რომ მივიღოთ არჩევნებში მონაწილეობა, თუმცა მეორე საკითხია, რამდენად გვაქვს შესაძლებლობა ამის. უფლება კი გვაქვს, მაგრამ ჩვენ თუ მივდივართ საარჩევნო უბანზე და ვერ ვახერხებთ დამოუკიდებლად, თავისუფლად, ფარულად ხმის მიცემას, ეს არის პრობლემა. როცა მივდიოდი უბნებს და ვეკითხებოდი, ანუ თუ გაქვთ გავლილი ინსტრუქტაჟი, თქვათ, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან, როგორ უნდა იურთიერთოთ საარჩევნო დღეს, არჩევნების დღეს, ძირითად შემთხვევაში ამბობდნენ, რომ კი, მაგრამ როცა ჩავეკითხებოდი, თქვათ, პირობითა თუ სინათლეს ჩარჩო ფორმაში უნდა, როგორ უნდა მიაწოდო ბიულეტენი, უნდა ჩადო თუ არ ჩადო, მერე უკვე იმნეოდნენ, შთაბეჭდილება რჩებოდა, რომ უმეტეს ნაწილს არ ქონდა რეალურად, ან არ ქონდა მოსმენილი, ან საერთოდ არ ქონდა ტრენინგი გავლილი ამ მიმართულებით. ცესკოს მონაცემებით ახლა საიტზე რომ ნახოთ, 1134 უბანია ადაპტირებული ან ნახევრად ადაპტირებული, ან მხოლოდ პანდუსით. აქედან ბათუმში არის 54 უბანი. მისაწვდომი, ჩვენ ყველას მონიტორინგი განვახორციელეთ და უმეტესობაში ვერ შევდიოდი. იყო პანდუსი, თუმცა იმდენად დახრილი, იმდენად ვიწრო, ზოგან მოაჯირის გარეშე უმეტესწილად, ანუ იმდენად მოუხერხებელი იყო, რომ დამოუკიდებლად მისი სარგებლობა ფაქტობრივად შეუძლებელი იყო და მუდმივად მიწევდა დახმარების გამოყენება და დახმარების ხოვნა. სმენის არ მქონია ადამიანებისთვის, მენადაქვეითებულებისთვის სპეციალური პოსტერები არსებობს, რომელიც თვალსაჩინო ადგილას უნდა იყოს გამოკული. აი, უბნების, რიგი უბნების ჩამონათვალი იყო, სადაც პოსტერი ჰქონდათ გამოკული, არ იცოდნენ საუბნო საარჩევნო კომისიაში. ჩვეულებრივ არჩევნებამდე გადავამოწ მე ცესკოს ვებგვერდზე ჩემი მონაცემები, თუ სად ვაძლევდი წელს ხმას არჩევნებს. ნახე რუკაზე ჩვეულებრივ, რომ ბონის კულტურის სახლში, ეგრეთ წოდებულში, მიწევდა ხმის მიცემა. გამომდინარე იქედან, რომ ვიცოდი, რომ პანდუსი ჰქონდა, ნუ სტანდარტების დაცვით არ არის მოწყობილი, მაგრამ მეტნაკლებად შევძლებდი ასვლას. აღარ მომითხოვია იმ უფლების რეალიზება, რაც ცესკომ დროებით მოგვანიჭა, რომ შეგვიძლია ოლქში მოვითხოვოთ ნებისმიერი უბანი, რომელიც ადაპტირებულია, თქვათ, ჩემი უბანი თუ არ არის ადაპტირებული, 6 დღით ადრე არჩევნებამდე შემიძლია განცხადებით მიუმართო აზრეპირად და შემიცვალონ თქვენ საარჩევნო უბანი და ხმა მიმაცემინონ ადაპტირებულ უბანზე. თუმცა მე, რადგან ვიფიქრე, რომ აქ ვაძლევდი ხმას, მოვედი პირდაპირ აქ. მოვედი ჩვეულებრივ არჩევნების დღეს, თუმცა სიაში არ აღმოვჩდი და მითხრეს, რომ შეიძლება ამავე შენობაში მეორე უბანზე გქონდეს, მეორე უბანზე უნდა მისცე ხმა. შემდეგ გადმოვინაცვლე მეორე საარჩევნო უბანზე ჩვეულებრივ, რომ რა თქმა უნდა, უნდა მიმეცა ხმა. აი, მოვედით 37 საარჩევნო უბანზე, რომელსაც ოპა, სორი, ახლა ვერ შევალმე დამოუკიდებლად ფიზიკურად. თუმცა იქედან ვწდი, აბა. აუ, ძალიან მოუწესრიგებელი ისაა, ხო რა. ფაქტობრივად რისკის ფათლად ამოვდივარ.
აი აქ გადმოვედი შემდეგ. რომელსაც როგორც ხედავთ, არ აქვს არანაირი ადაპტირების ნიშანი და ნიშანწყალიც კი. ეს ერთი ბარიერი, მეორე უკვე შიგნით არის. ორი საფეხური და ამის შემდგომ უკვე შიგნით ცოტა სივრცე უნდა გაიარო და შემდეგ იქ კარის ხურბლები იყო მაღალი. სადაც გამიჭირდა შესვლა და იქაც ფაქტობრივად დახმარებით შევედი. ვიცით რომ ეხლა დიდი აქტივობა ამ მიმართულებით არ გვაქვს და პარლამენტში ერთი შეზღუდული შესაძლებლობის კონკრეტულად ერთით მოსარგებლე ადამიანია. რამდენიმე კვირის წინ ჩატარდა კვლევა ესეც საქართველოს მასშტაბით, თუ რამდენად არის მიმღებლობა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებთან მიმართებაში, ანუ წინაწლებთან შედარებით, და ცოტათი გაუმჯობესებულია მიმღებლობა და ერთ-ერთი კითხვა ესეც იყო, რამდენად გინდათ, ამდენად იხილავდით პარლამენტში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირს და იქ იყო სხვადასხვა კატეგორიები. და მათ შორის ყველაზე მაღალი პროცენტული, ან დადებითად განწყობილი ადამიანების პროცენტული მაჩვენებელი იყო ეტლით მოსარგებლეებთან მიმართებაში და სხვა შეზღუდვის მქონე ადამიანებთან უფრო ნაკლებ მიმღებლობა. ეს ნიშნავს იმას, რომ ჩემი გადმოსახედიდან, რომ ანუ როცა უკვე რომელიღაც კონკრეტული კატეგორიის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი საზოგადოებრივ ცხოვრებაში აქტიურად ერთვება სხვა თან მაღალ თანამდებობაზე, ეს ერთგვარად იწვევს სტერეოტიპების ცხრევას და საზოგადოების რაღაც ჯანსაღ დამოკიდებულებას აძლიერებს. ამიტომ მეტი ხელშეწყობა ამ მიმართულებით საჭირო, რომ მეტი შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი ვიხილოთ სხვადასხვა საპასუხისმგებლო თანამდებობებზე და ამით საზოგადოების ცნობიერებაც უფრო გაჯანსაღდება, გასუფთავდება და უფრო მეტი მიმღებლობა იქნება, მეტი ჩართულობა იქნება და მეტად ინკლუზიური გარემო გვექნება ქვეყანაში. საზოგადოების ცხოვრებაში თუ ვერ გამოხვედი, თუ ვერ ჩაერთე სხვებთან თანასწორად, როგორც გაეროს კონვენცია გვეუბნება, ჩვენ შესაბამისად ვერც ერთ საპასუხისმგებლო იქნება თუ გადაწყვეტილების მიმღე პოზიციაზე ვერ აღმოჩნდებით ვერანაირად, ანუ თუ ძალიან რაღაცა მაქსიმალური ძალისხმევა არ ჩადე და ყველაფერზე თვალი არ დახუჭე. ანუ ამ ძალიან დიდი მსხვერპლის გაღება გიწევს მაშინ, რომ რაღაცა ეს ხელში აყვანილი გატარონ, ან რაღაცა შებრალების ობიექტი უნდა იყო და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჯერ ერთი, რომ სრული უფლება მაქვს, რომ დამოუკიდებლად მივიღო არჩევნებში მონაწილეობა. ეს ერთი და მნიშვნელოვანი, რა თქმა უნდა. მეორე უმნიშვნელოვანესია ის, რომ მე საარჩევნო უბანზე მივცემ ხმას თუ გადასატანი ყუთით, იმიტომ რომ როცა მივდივარ საარჩევნო უბანზე, თუნდაც არ იყოს მისაწვდომი ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის, მე საზოგადოებრივ ცხოვრებაში ვერთვები, მონაწილეობ არჩევნებში და საზოგადოებას ვანახებ თუ რა პრობლემები იქნება ჩემი ჩართულობის პროცესში. ეს არის მნიშვნელოვანი, ხო? ჩვენ ამ დროს შეიძლება რაღაც დისკომფორტი შეგვექნას, მაგრამ საზოგადოებას უნდა გაუგზავნოთ ეს მესიჯები. ჩვენ ამის გამო ვერ ვერთვებით, ეს არის პრობლემა და 1 2 3 ადამიანი დაინახავს ერთმანეთში გადასცემენ ინფორმაციას და ამის მიხედვით ნელ-ნელა რაღაცეები გვარდება, რა თქმა უნდა. საარჩევნო უბნების ადაპტირებას რომ დაუბრუნდე, უმნიშვნელოვანესია გამომდინარე იქედან, რომ ჩვენ ადმინისტრაციულ შენობებში, სკოლებში, ბაღებში და ასე შემდეგ გვიწევს არჩევნების ჩატარება, ხო, ჩვეულებრივ. ეს შენობები არჩევნების გარდა, არჩევნების დღის გარდა სხვა დროს არის ჩვეულებრივ ყოველდღიურ რეჟიმში დატვირთული. ამ დღის ადაპტირებით, ამ დღისთვის თუ მოახერხებთ ჩვენ ადაპტირებას, ხელშეუწყობთ იმას, რომ სკოლებში, ანუ მოსწავლეებს ჰქონდეთ თანაბარი გარემო იმისთვის, რომ განათლება თანასწორად მიიღონ სხვებთან ერთად, თანატოლებთან ერთად. ამიტომ ეს აქედან გამომდინარე უნდა ხედავდეს სახელმწიფო ამ ორ თქვათ მნიშვნელოვან ფაქტორს, რომ ერთი საარჩევნო უფლება რეალიზდება და დამოუკიდებლად თავისუფლად ვახერხებთ არჩევნებში მონაწილეობას, მეორე სხვა დროს ამ შენობაში მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ, რომ დამოუკიდებლად მივიდნენ და გამოიყენონ ისარგებლონ სხვადასხვა სერვისით.